ძალებსა და ჰამას შორის არსებული დაპირისპირების და ბოლო დროს გამწვავებული სიტუაციის შესახებ რუსეთი ძირითადად დუმს, თუმცა მიმდინარე კვირას კრემლმა გარკვეული მინიშნება გააკეთა, რომ ის ისრაელთან, ჰამასთან და ირანთან საკუთარი ურთიერთობების გადახედვას გეგმავს. რუსები აცხადებენ, რომ მოსკოვში პალესტინის პრეზიდენტ მაჰმუდ აბასს ელოდებიან. ამერიკის ხმის სიუჟეტში ნახეთ, რას ამბობენ ანალიტიკოსები ვაშინგტონიდან ახლო აღმოსავლეთის ომის შესახებ. ჰამასის მიერ ისრაელზე თავდასხმიდან ორი დღის შემდეგ რუსეთში არაბთა ლიგის გენერალურ მდივანს უმასპინძლეს. შეხვედრის დროს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი რუსეთის ვერსიას ისრაელსა და პალესტინას შორის პრობლემის მოსაგვარებლად. პალესტინის პრობლემის გადაჭრის მხოლოდ ერთი ვერსია არსებობს, რომელიც გაეროს აქვს მიღებული. ორი ქვეყანა, ისრაელი და პალესტინა. რუსეთმა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში დუმილი არჩია იმისთვის, რომ დელიკატური პოზიცია ჰქონოდა ისრაელსა და პალესტინასთან. სიჩუმის დარღვევა მიმდინარე კონფლიქტზე ვლადიმირ პუტინმა ვაშინგტონის დადანაშაულებით გადაწყვიტა. ეს არის ახლო აღმოსავლეთში ამერიკის პოლიტიკის ჩავარდნის ნათელი მაგალითი. მათ გამოსავლის პოვნის მონოპოლიზება სცადეს, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შეძლეს ორივე მხარისთვის მისაღები კომპრომისის მიღება. ამერიკის კრიტიკის გარდა ექსპერტები თვლიან, რომ რუსეთს ახლო აღმოსავლეთში საკუთარი გავლენის გაძლიერება სურს. რუსეთს საკმაოდ ძლიერი კავშირები აქვს ისრაელთან. არ დაგვაუწყეს ისრაელის დამოკიდებულება უკრაინის ომთან დაკავშირებით, რამაც დასავლეთში საკმაო კრიტიკა გამოიწვია. მეორეს მხრივ, რუსეთს საკმაოდ ძლიერი კავშირი აქვს ჰამასთან, თუმცა ეს ურთიერთობა ხელსაყრელი უფროა, ვიდრე პარტნიორული. კრემლისთვის რეგიონში ყველაზე პრობლემატური ირანია, რომელიც ჰამასისა და ჰეზბოლას დიდი მხარდამჭერია. რუსეთის ჩართულობა ნიშნავს, რომ ახლო აღმოსავლეთში მესამე მსოფლიო ომის საშიშროება გაჩნდება. აურაცხელი სავალალო შედეგებით. ასეთ სიტუაციაში მოსკოვი რისკზე არწავა, ირანი კი ძალიან დიდ რისკზე მიდის. ჰეზბოლას შემთხვევაში ერთ-ერთი ასეთი სცენარი უნდა წარმოვიდგინოთ. მაგალითად, ირანის სამხედრო წარმომადგენელი ჩაერთვება კონფლიქტში. მაშინ, როდესაც რუსეთი უკრაინაში ომითაა დაკავებული, ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე კონფლიქტი კითხობს უჩვენს არამხოლოდ კრემლს, არამედ გლობალური მშვიდობის პროცესსაც საფრთხეს უქმნის.